მოგესალმებით, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით, როგორ უნდა გაამზადოთ სახალისო ტესტი სხვადასხვა საგანში, იმისათვის, რომ მოსწავლეები სწოდნა გაიგოთ, ამასთანავე მოსწავლეებისთვის სწავლის პროცესი იყოს სახალისო. ამისათვის ეს ტესტი გამზადებულია PowerPoint-ში, ვიქცევით ასე: Home New slide-დან პირველ რიგში ვირჩევთ ახალ slides, ამიღოთ ბლანკის ფორმის სუბთაფურცელი და პირველ რიგში შემოვიტანოთ აი ეს ჩარჩოები. ამისათვის insert ბრძანებაში გვაქვს ესეთი ფუნქცია shape, საიდანაც ვირჩევთ ჩარჩოებს. საკმარისია ერთი ჩარჩო გადმოვიტანოთ, შეგვიძლია მისი გამრავლება control click ბრძანების გამოყენებით. რამდენიც გვინდა გადმოვიტანოთ, ამ ეტაპზე 3 გადმოვიტანოთ. სათაურის ველი ცოტა დიდი ზომის გავაკეთოთ, ფერი შევუცვალოთ თუნდაც. ამიღოთ ეს ფერი და დავაწეროთ ამას, თქვათ, ესეთი შეკითხვა, რომელია ყველაზე მესამე შეკითხვა იყოს, რომელია ყველაზე პატარა ნატურალური რიცხვი. სავარაუდო პასუხებში დავწეროთ მაგალითად 1. სავარაუდო პასუხებში დავწეროთ 5. სავარაუდო პასუხებში დავწეროთ ყველა პასუხი სწორია. თქვა ზოგადად დავწეროთ პირობითად ყველა პასუხი სწორია. სწორია. აი ეს იყოს მისი რედაქტირება და ფერების შეცვლა, ისევე შეგვიძლია როგორც ჩვენ ტექსტებზე ვმუშაობთ. ეხლა ეს მომნიშნოთ სამივე ერთად, შეგვიძლია კონტროლზე თითისაურებლად და აი ეს გავიტანოთ ნაპირში, ზომა გავუზარდოთ. კონტროლზე მაქვს თითი დაჭერილი და ხელს აღვიშვებ, რომ ეს ერთდროულად მოვახდინო მისი გაზრდა. მოდი, კარგი იქნებოდა სათაური ზომაც გამეზარდა, მაგრამ ცალ-ცალკე გავზარდოთ, მოდი. გავიტანოთ ნაპირში, თუნდაც გავამოქოთ და ამის შემდეგ რაც უნდა გავაკეთო არის ის, რომ შემოვიტანო სმაილები შესაბამისი პასუხებისთვის. სმაილები, სმაილები წინასწარ მაქვს გამზადებული დესკტოპზე. თუ გინდათ თქვენ და ვერ ხვდებით როგორ მოძებნოთ, შეგვიძლია Google-ში შევიდეთ და საკმარისია ჩავწეროთ ინგლისურად smile gif. უამრავი სმაილების, გიფების ბიბლიოთეკას ამოაგდებს. საკმარისია ვთქვათ, ავიღო ერთი სმაილი, აი თუნდაც ეს სმაილი ავიღო, მაგრამ მე წინასწარ გადმოწერილი მაქვს ეს მოძრავი სმაილი ავიღო. მომეწონა ვთქვათ დადებითი პასუხისთვის, გადავიტან და ჩავსვავ აი პირველში, რომ ეს პასუხი სწორია, ხო? აი აქ ჩავსვავ ახლა ამას ინტერნეტიდან გადმოტანის მარჯვენა ღილაკზე თითზე, თითის დაჭერით და აი ამ ფუნქციაზე ერთი წამით კიდევ ვქნათ. აი ამ ფუნქციას უნდა დავაწყაროთ და სმაილი გადმოვა. ეხლა ვიქცევით ესე, რომ სმაილი დავაპატარაოთ იმის ზომაზე, რომ აი ამ ველში ჩავსვათ. აი ამ ველს უხდება თეთრი ფონიც მოვაცილოთ. თეთრი ფონის მოცილებაში დაგვეხმარება format colors set transparent ფუნქცია და უფრო ბუნებრივი სმაილი მივიღეთ. მოდი ახლა დანარჩენი სმაილი დესკტოპზე მაქვს მოწყენილი სმაილები და იქიდან შემოვიტანოთ, რომ ეს საკითხიც გავიაროთ დესკტოპიდან შემოტანა. აი ეს მეორე მოწყენილი სმაილი, იმიტომ რომ არასწორი პასუხი აი ესე იქნება მოწყენილი სმაილით და კიდევ ამისთვისაც ეს მოწყენილი სმაილი შემოვიტანოთ. ანუ სმაილები გავამზადეთ, ამ სმაილებსაც ფონებს მოვაშორებთ, როგორც წინა სმაილს მოვაშორებთ და ნუ გაასწორებთ თქვენი პასუხების შესაბამის მართკუთხედში ჩასვით ეცადეთ. ამ თეთრებსაც მოაცილებთ, რა თქმა უნდა, კოლორიდან. დააწკაპებთ ფონს, მოცილდება, ისევე შეხვალთ კოლორში, დააწკაპებთ და მოცილდება, რომ უფრო ბუნებრივი გამოვიდეს. აი ესე და გვაქვს სმაილები. ეხლა ამის შემდეგ უნდა ვქნათ ისე, რომ ეს სმაილები დამალული იყოს, როდესაც მე ჩვენების რეჟიმში
გადავალ, აი როგორც აქ, აი ამაზე დაწყაპებით, სმაილები დამალულია და ჩდება მხოლოდ მაშინ, როდესაც მე კონკრეტულ მართკუთხედზე ვაწყაპებ, მაშინ გამოდის შესაბამისი სმაილი. აი ესე რომ იყოს დამალული, ამისათვის ვიქცევით შემდეგნაირად. მოვნიშნავთ შესაბამის სმაილს, შევდივართ animation-ში და ვირჩევ ერთ-ერთ ლურჯი ანიმაციიდან ერთ-ერთს, ნებისმიერ საერთშეთ. ამის შემდეგ გადადიხართ animation panel-ში, საიდანაც გამოდის დამატებითი ინსტრუმენტი, pictures 2 აწერია. უნდა ჩამოშალოთ მარჯვენა კუთხე, ვირჩევთ trimmings და გადავდივართ triggers-ში გამოსული ფანჯრიდან. ჩავთავთ start effect on click, აი ამით ვეუბნები რომ გამოჩნდეს მაშინ, როდესაც მე დავაწყაპებ პირველ აპასოხზე. აი ამაზე გამოჩნდეს მაშინ ეს smiley. აწყაპებ OK-ს და დამეფიქსირდა რომ ეს ასე მოხდება ნამდვილად. გადავიდეთ ახლა იგივე გავაკეთოთ მეორე smiley-ისთვისაც. უკვე ეს ველი გამოტანილია და აღარ იმალება. შევიდეთ შემდეგ ვარდისფერში, გადავიდეთ theming-ში, გადავიდეთ triggers-ში, ჩავთოთ start-ი, ჩამუშავოთ შეკითხვის ველი და ავირჩიოთ B პასუხი 5 რომ არის OK-ის დავაწყაპოთ, ანუ ვეუბნები რომ ამ ველზე დაწყაპებით გამომიჩნდეს smiley, მანამდე იყოს დამალული. იგივეს ვაკეთებ ამ smiley-ისთვისაც. მოვნიშნავ, გადავალ ამ ველში theming-ს ავირჩევ, triggers ჩავწერ და start effects ავირჩევ. ჩამოშლი ახლა start effects და ყველა პასუხი სწორიას მოვნიშნავ და OK-ს ვაწყაპებ. ნახოთ რა მივიღეთ. ჩავხუროთ ეს ველი და გავუშვათ ჩვენების რეჟიმში. მართლა ხედავთ რომ დამალულია ყველა smiley, მაგალითად კითხულობ შეკითხვას, რომელია ყველაზე პატარა ნატურალური რიცხვი, თუ მოსწავლემ პასუხობს რომ ეს არის 5, ვაწყაპებ მასზე და შესაბამისად მოწყენილი smiley ამოდის, რაც ნიშნავს რომ პასუხი არასწორია. თუ პირველს გვეტყვის მოსწავლე და დავაწყაპებთ, ერთიანი ამ შემთხვევაში სწორი პასუხი ფიქსირდება მხიარული smiley-ით, ასევე არის ბოლო პასუხშიც და აი ესე თამიმდეულად შეიძლება შექმნათ სახარისო შემეცნებელი ვითი ტექსტები სხვადასხვა საგანში და თქვენი მოსწავლეებისთვის დარწმუნებული ვარ საინტერესო იქნება. მადლობა ყურადღებისთვის.